This, how many copies? არა, ბოდიშ. ბოდიშ ვიქნე, მე დავტოვე შეხვედრა. დროზე ადრე იმის გამო რომ შევარნაძემ გამიცხადა რომ არ სურს ჩემთან მუშაობა. მე მინდა განვაცხადო, რომ პრეზიდენტმა შევარნაძემ მოგვიყვანა დროის გასაყვანად. პრეზიდენტს გადაწყვეტილი აქვს, ის შეუთახტა უკვე პუტინს, შეუთახტა ასლან აბაშიძეს. პრეზიდენტს გადაწყვეტილი აქვს რუსეთის და ასლან აბაშიძის დახმარებით მოახდინოს საქართველოსში ოპოზიციის ნეიტრალიზაცია და არჩევნების გაყალბების საბოლოო დაკანონება. მე გავაფრთხილე პრეზიდენტს, რომ მას მიყავს ქვეყანა სამოქალაქო დაპირისპირებისკენ, კონფლიქტისკენ და უბედურებისკენ. საკუთარ ხალხს ეუბნება არჩევანზე უარს. ამის პასუხად პრეზიდენტმა მომიგო, რომ მას არანაირი სურვილი არ აქვს ჩემთან მუშაობის გაგრძელების. არ ვიცი ხა თუ ხვალ რაიმე იქნება კონკრეტული წინადადებები შემოთავაზებული ხელისუფლების და პრეზიდენტის მხრიდან. პრეზიდენტმა ბრძანა, რომ ის ამაღამ დაავალებს შესაბამის ადამიანებს და სტრუქტურებს, რომ გაერკვეს თავად უფრო ვითარებაში და ხვალ იქნება მზად პასუხისთვის. მე უნდა გითხრათ, რომ პრეზიდენტი დღეს აშკარად არ იყო მზად ამ საუბრისათვის. ნელა. პრაქტიკულად ძალიან მწუავედ და პირდაპირ ყველა ვინც ვესწრებოდით ამ შეხვედრას, დაუფიქსირა პრეზიდენტს, რომ ის რაც მოხდა 2 ნოემბერს საქართველოში, ვერანაირად ვერ შეფასდება როგორც არჩევნები. ჩვენ ვერ მივიღეთ კონკრეტული პასუხი ვერცერთ საკითხზე, თუმცა პრეზიდენტმა, მიუხედავად იმისა, რომ ბოლოს მოხდა ძალიან ისეთი შელაპარაკება მასსა და სააკაშვილს შორის და ჩვენ შევყვდით იმის გამო, რომ ეს ძალიან მოულოდნელად მოხდა, უნდა გითხრათ, რომ მან კიდე ითხოვა საშუალება, რომ გაგრძელდეს ეს კონსულტაციები. ამიტომ ჩვენ ჩამოვყალიბდებით და მოგახსენებთ სულ მცირე ხანში ჩვენ საბოლოო პოსტს. მე მაგალითად მივაჩნია, რომ დღევანდელი შეხვედრა იყო საკმაოდ საინტერესო, შეიძლება ცოტა დაძაბული, შეიძლება, მაგრამ მე ხო შევთავაზე დიალოგი ოპოზიციას, მომბზანდით და ერთად გავერკვეთ. მაგრამ ეხლა მე ვწუნდები, რომ მარტო ჩემი ცოდნა და მარტო ჩემი ცდომა სიღრმეში საკმარისი არ არის. ამიტომ შევთავაზე ვიცით, რომ იყო სამუშაო ჯგუფი, მივცეთ ვადა ერთი დღე ან ორი დღე, მე მზად ვარ სანამ გამგზავრებოდეთ დასავლეთში, გამოყო ასეთი ჯგუფი სამუშაო, დაუვალო რომ ამ საკითხებზე ჩამოყალიბონ შეხედულებები, რომელია სწორი, რომელი არა. ბევრი რამ ალბათ სწორია. მე მინდა კარგად დაიმახსოვროთ ეს. პრეზიდენტს აქვს არჩევნების დანიშნვის უფლება. მაგრამ შედეგების გაუქმების უფლება პრეზიდენტს არ აქვს. ამიტომ მე დღეს არ შემეძლო მეთქვა, რომ აი რასაც თქვენ ამბობთ, გაუქმოთ და ახალი დავნიშნოთ, ამის საფუძველი მე არ მაქვს. მე არ შემიძლია, იცით, ხანდახან პრეტენზიებს აყენებენ, თქვა ეს პიროვნება არ არისანდო, მეორე არისანდო. ახლა ჩემთვის ეს არაფერს არ ნიშნავს, თუ დოკუმენტი არ მაქვს, თუ მტკიცება არ მაქვს. მე მგონი მიხეილია ცოტა უფრო გაფიცხებული, არცაა გასაკვირი, იმიტომ მას უფრო სხვა მოთხოვნები ჰქონდა და დაახლოებით ზურაბჟვანიაც და ხალბატონი ნინოს დაახლოებით ასეთი შეხედულების იყო, რომ ალბათ საჭირო იქნება კიდევ შევხვდეთ. მე ვფიქრობ, მიზანი არის, ძირითადი მიზანი პრეზიდენტის გადადგომა. გვინდა თუ არ გვინდა, ეს ასეა. თქვენ იცით, მე ამას არც ერთი სახელმწიფოს მეთაური და არც ერთი პრეზიდენტი არ აკეთებს, რაც მე გავაკეთე ამდილად. მთავრობის სახლის წინ. რა ისმოდა იქ, რა ხმები იყო? გადადექი, ერთი შეკითხვაც არ დაუსვამს იმ ახალგაზრდას, რომელიც ამ გადადგომას მოითხოვდა. ეხლა მე ხომ ადამიანი ვარ. ერთი შევრაცხობა, მეორე შევრაცხობა, აქ ასეთი შეხვედრა, რატო არ შეიძლებოდა?
რომ ახალგაზრდას მოესმინათ ამ ხნის კაცი 76 წლის კაცი მოვიდა. ეხლა მე მიხეილი მეუბნებოდა რომ მე ვარ ამადამ პრემიის ლაურეატი, ამადამ უნივერსიტეტის რაღაც კურს დამთავრებული და რაღაცა და რაღაცა. Ну ახლა მე მეუხერხულება მაზე ლაპარაკი. ის თუ არის 5 პრემიის ლაურეატი, მე ალბათ 30-ის ვარ, ხო? ხო არ ვეტრავახები, ხო არ მჭირდება, ეს კი გაიგონია ჩემ გამძლეს მე. 25 თუ 20 თუ 25 უმაღლესი სასწავლებლის საზღვარგარეთის, არასაი საბჭოეთის, ყოფილი საბჭოეთის საზღვარგარეთის უნივერსიტეტების საპატიო დოქტორი ვარ. იზოლებული ვიყავი, მე თქვა გასო დამანებე თავი, ეს არაა ჩემთვის საინტერესო. და ამით მე ვერ გამაკვირდა. Ну ახლა ალბათ ამდენი ლაპარაკი არა, არ იყო საჭირო, ეგეც არ უნდა მე თქვა და არ უნდა მეკადრებია, მაგრამ ქუჩაში არჩევნების საკითხი არ გადაწყდება. არ გადაწყდება, ამას უნდა არის ცენტრალური საარჩევნო კომისია, ადგილობრივი საარჩევნო კომისიები, არის სასამართლოები. ხოალ მაგალითად 4 თუ 5 საქმე უნდა გაერჩეს საოლქო სასამართლოში, ქალაქის. არ დაუცადოთ ამას, არ დაველოდოთ. და მე გამოიტანო განაჩენი, რომ ეს გაუქმდეს, ეს არ გაუქმდეს. Ну დაახლოებით ასეთი იყო ზოგიერთების მოთხოვნა, ყველასი არა. ხვალდილი დავალებებს ვიცემ ჩემ სპეციალისტებს, რომ აი ამ კითხვებზე, რომელიც დააყენეს, პასუხები მომამზადონ. თუ მოისურვებენ, საღამოს შევხვდები. თუ არ მოისურვებენ, ну ახლა ეს მაგათი საქმეა, მე რა ვქნა. ინიციატივა გამოიჩინე, თხოვე და თქვენი ისით, რომ მე უძველი კაცი არა ვარ. თუ ახლა მართლა არ გამოიყვანეს წონასწორობიდან და ახლა მიხეილს ეს ახერხება და რა უყო რა ვქნა. ღმერთვაში არ გოს ეს თვისებად. თუმცა მე მზათვად მივხედავთ იმისა, რომ მიხეილთან კამათი ძალიან ძნელია და მშენობა ძნელია. კიდევ შევხვდე, კიდევ შევხვდე, ერთჯერ, ორჯერ, ხუთჯერ, ხოლო ეს დაძაბულობა მოიხსნას.